ახლა კი გვიმოგზაუროთ რომსა და ფლორენციაში თქვენთან ერთად. როცა პანთეონის გუმბათს გვიანი შემოდგომის წვეთები კიდევ ერთხელ დაედინა და ანტიკური რომის სიმბოლო მარადისობასთან დიალოგში კიდევ ერთხელ შევიდა გორის ქალთა კამერულმა გუნდმა თეონა ცირამოას ხელმძღვანელობით ქართული კულტურის მანიფესტი გააჟღერა. იოსებ ბარდანაშვილის მუსიკაზე აჟღერებული ვაჟა-ფშაველას გენიალური სათქმელი სწვდებოდა პანთეონის ყოველ კუთხე კუნჭულს. ავსებდა ანტიკური ეპოქის ნამდვილ მარგალიტს, რომელსაც ყველაფერი უნახავს და არაფერი დავიწყებია. და ეს საქართველოს ქართული კულტურის ისტორიაში პირველად ხდებოდა. რომაელებს ჯერათ, რომ ზოგიერთ წამში მარადისობა იმალება. ამ სიტყვების განსხეულებად იქცა კონცერტი, სადაც ქართული მრავალხმიანობის განვითარების სხვადასხვა ეტაპი წარმოადგინეს. ისტორიული მომენტი შედგა და ახლა თქვენ უყურებთ პირველ ემოციებს გორის ქალთა კამერული გუნდის. როგორი იყო ეს საოცარი ემოცია თქვენი მითხარით? მიამაყება, უბედნიერესი ვარ დღევანდელი დღით. ჩვენი ქვეყანა ვასახელეთ და მაყურებელიც საოცარი შევხვდა. ძალიან დიდი მადლობა ყველას. თუ აცნობიერებთ, რომ ის სათქმელი, რაც საუკუნეების მანძილზე ჰქონდათ ქართველ კომპოზიტორებს, დღეს თქვენ გააჟღერეთ პირველებმა. კი. სმენელისგან და მაყურებლისგან რაც მივიღეთ, ვფიქრობ, რომ თქვით. და შევძელით. ფურცლის იქით რო გადიხარ. რა თქმა უნდა, ეს აღელვებს უკვე მაყურებლის ნერვებს და ნერვულ სისტემას და რადგან ესე იყო, რომ მაყურებელს ცრემლი მოადგა თვალზე, ესე იგი ეს არის ტესტი ჩვეულებრივი, რომ სხვანაირად არ გამოვა ეს. ისე ადამიანს ცრემლი თვალზე არ მოადგება, თუ მართლა არ შეეხო მას. ჩვენმა პოლიფონიამ კი აღტაცებაში მოიყვანა მსმენელი, რომელიც პანთეონში სპეციალურად კონცერტზე დასასწრებად მოვიდა და ისინიც, ვინც დამთვალიერებელთა რიგში მდგომი, მოხვდა ტაძარში და უკან დაბრუნება დიდხანს აღარ უფიქრია. პირველად მოვისმინე ქართული სიმღერა, ეს ღვთაებრივია, სამოთხეში მოგზაურობას გავს. თითქოს ძალიან ახლობელია და ამავე დროს რაღაც ძალიან ამაღლებული. მე არტისტი მარიო ალვარესი ვარ. ვატიკანის იუბილესთვის გამოვაცხვე აი ეს სიმბოლური პური, რაც მინდა რომ ქართველ მუსიკოსებს ვუწილადო და ამით გამოვხატო ჩემი თაყვანისცემა. რომი, რომელიც სტუმრების ნაკლებობას არასდროს განიცდის, წელს კიდევ უფრო მეტ ადამიანს მასპინძლობს. ვატიკანის საიუბილეო თარიღი 1300 წლიდან ყოველ 25 წელიწადში ერთხელ აღინიშნება და მასში მსოფლიოს არაერთი სახელგანთქმული ხელოვანი მონაწილეობს. ღონისძიებები მთელი წლის განმავლობაში იმართება და ის ანტიკურ ქალაქში კულტურის გარშემო გაერთიანებული სამყაროს მოდელია. გორის ქალთა გუნდის სოლო კონცერტიდან სულ რამდენიმე დღეში ქართული პოლიფონია საქართველოს ისტორიაში პირველად წარმოადგინა უკვე სანტა მარია მაჯორეს საპაპო არქიბაზილიკაში სამების კათედრალის საპატრიარქოს გუნდმა სვიმონ ჯანგულაშვილის ხელმძღვანელობით. უძველესი ტაძარი, რომელიც მე-4 საუკუნით თარიღდება და ღვთისმშობლისადმი მიძღვნილი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ქმნილებაა, კარს მრავალ ათასწლოვან ქართულ კულტურას უხსნის. ზვიად ბოლქვაძის მუსიკაზე აჟღერებული ვაჟა-ფშაველას წუთისოფელი პოეტის შვილის გულქან რაზიკაშვილის ინტერვიუს მახსენებს. ტანჯული იყო, ტანჯული, დაღლილი და დახანცული და მაინც გულმოდგინერა და მაინც ძალიან ინტერესით era ხურვილი მისდევდა თავის საქმეს.
ეს წუთები თითქოს ვაჟას დაღლასა და დაქანცულობასაც ამსუბუქებს, როცა ჰარმონიით სავსე უძველესი ბაზილიკის კედლებს ავსებს ვაჟას პოეზია, როგორც ქართული გენეტიკური კოდის ფუნდამენტი. განსაკუთრებით ემოციური კი აღმოჩნდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ნაწარმოებები. უწმინდესის ავე მარია კათედრალის გუნდთან ერთად მსოფლიოში აღიარებულმა ქართველმა სოპრანომ იანო ალიბეგაშვილმა შეასრულა. დიდარი ვარ ემოციებით. ეს მართლა რაღაცა ენით აუღწერელი ბედნიერება არის, როდესაც ამ ასეთი ზეიმის მონაწილე ხდები. ის რაც მართლა აღმოსავლეთისა და დასავლეთის მიჯნაზე, გზაჯვარედინზე მყოფ ქვეყანას უნიკალობას ძენს, უნდა იცოდეს მთელმა მსოფლიომ. შესაბამისად ეს მოიტანს ჩვენი ქვეყნისთვის ყველაზე სწორ და კარგ ბენეფიტებს. რაც შეიძლება რომ უნდა ერთის მხრივ მოუაროთ და მეორეს მხრივ განვავითაროთ. ეს არის ჩვენი როლი და ვალდებულება. გაგვაერთიანა აი ამ სინათლემ და მუსიკამ, მსმენელიც, შემსრულებლებიც და ეს გარემოც და ეს განცდა მაქვს ძალიან დიდი მადლიერების და აი რაღაც თითქოს ძალიან დიდი სულიერი თავგადასავლის. ხო, ამ ტაძარში სულხან საბა ორბელიანიც ნამყოფია, ნამდვილად ის თავის მოგზაურობა ევროპაში ყვება ამაზე. სულხან საბას მოგზაურობის დღიურებიდან ვიგებთ, რომ მან რომში ვიზიტის შემდეგ ფლორენციას მიაშურა. ამ კონცერტიდან რამდენიმე დღეში კი სამების კათედრალის გუნდის სიმღერა ავსებდა სულხან საბა ორბელიანის მიერ აღწერილ ადგილებს. შედევრების ქალაქს, რომლის ექიმებმაც ბოლო წლებში საინტერესო დაკვირვება გააკეთეს. გახშირდა პულსის აჩქარება და გულის მსუბუქი ავადმყოფობები იმ ტურისტებში, რომლებიც ქალაქში პირველად ჩამოდიან. ამას იწვევს რენესანსი და ის მომაჯადოებელი ხიბლი, რომელიც შედევრების ცოცხლად ნახვას აქვს. და სწორედ აქ სან ლორენცოს ბაზილიკაში ბრუნელესკის სივრცითი სტრუქტურით დამშვენებულ თაღებსა და გუმბათს ავსებდა ქართული პოლიფონია. ჩვენი ჩაკრულოს ცნებოდა დონატელოს უკანასკნელ შედევრებს, მიქელანჯელოს ახალი საკურთხევლის აღმაფრენასა და მედიჩების განსასვენებლის ძლიერ სიჩუმესაც. ხალხური სიმღერის ნაწილს გიორგი დონაძე დირიჟორობდა. სიმღერამ თანდათან იწყო გაშლა, გაძლიერება, თითო საფეხურით ამაღლება და ზეგავლენის გაზრდაც. როცა ისტორიული კონცერტი დასრულდა, ფლორენციის უძველეს ქუჩებს ქართული საუბარი შეერია. თან გამოყოლილ ქართულ სიმღერებს ღიღინებდა აქ სასწავლებლად ჩამოსულ სტუდენტთა გუნდი და იმ ემიგრანტთა ჯგუფი, რომლებმაც ამ კონცერტზე დასასწრებად სპეციალურად გადმოლახეს მიმდებარე ქალაქები. მე კი თვალწინ კვლავ სულხან საბა ორბელიანის ხატება მედგა და მუხრანის ლექსის დასასრულს ვიმეორებდი. მოგწყინდა განაუნაყოფოდ, ელჩოყი ალი. გულს ნუ გაიტეხ, მუხა კვლავად შეიმოსება.